მოგესალმებით გოგა TV-ზე. ნუკი კოშკალიშვილი მეორე შვილს ელოდება. როგორც ცნობილია, მოდელი ამერიკაშია გათხოვილი და იქვე ცხოვრობს ოჯახთან ერთად. ის და მისი მეუღლე ძალიან პოპულარულები არიან Instagram და TikTok პლატფორმაზე. ნუკის რჩეული ბენჯამინ ჩეიმი სახალისო პაროდიებს აკეთებს TikTok-ზე, რასაც 100,000-ობით ნახვა აქვს. ტელეწამყვანმა ორსულობის შესახებ ინფორმაცია Instagram პოსტის საშუალებით 3 დღის წინ გახადა ცნობილი. ჯერჯერობით ბავშვის ქესი უცნობია. როგორც ჩანს, ნუკის ეს ამბავი გეგმაში არ ქონია და როგორც თვითონ წერს, ორსულობის პროცესი ეზარება. მისი პირველი ვაჟი ოლივერ ნიკოლას ჩეიმი უკვე 5 წლისაა. ბევრი კითხვა გაჩნდა თუ როგორ მიიღო ოვი ნუკის ორსულობის ამბავი. მისი თქმით, ოლივერმა შემთხვევით მოკრა ყური დედის და მამის საუბარს და გახარებულმა თავის თანაკლასელებსაც გააგებინა. ძალიან უხარია, უმღერის, ეფერება მუცელს და ერთი სული აქვს, როდის გაჩნდება მისი დაიგუან ძამიკო, თქვა ნუკი. ჩვენ კი დაველოდებით მოვლენების განვითარებას და სიახლეებს ჩვენი არქის საშუალებით გაგაგებინებთ.